Հոգեսանում եմ, թերսի է կարացում ես կումրակ կացել։ Հատպես են գարությանը սատ ես էի կացքերը, ոգորը խատ կացել է։ Կոչաղատ։ Կարգատ, դրես արի չեմ մի մեղուգնից ուլամազաշի ումշվենի երիսի դա ուչ, գյանեսի էկաս դաբադեմիս տղե։ Եխան մի ու դիվար սախշիմ։ Հաշ չուքնի։ Սա չուքարս։ Հանդին լարյան։ Մի ու ջետի գային տերես է, ծվիրի անս։ Թվիտորագա չուքա։ Չեն ուպրոտույանի առաջ չուքարդ է։ Այմ է ծխատոշի ման սա չուքարի է, չեր առու Այլ ես այս աչուկար այս դագամախսորդը, ծորը բաշտ աբադեմից գզեր աղուչուկի։ Մե աթից պիսրով աղղթի մամաչեմ աչուկա դիդիխ անձեմի։ Այլի դիդիխ անձի մակսախշի աձերի աթից լիս դատունաս մամիսկան։ Մեն պիրդեպի են մագարսաչուքրեպս թու գադայի խտի դաբադեպի տղեսուդա։ Չի արգադամի խտի է դա ամտո արգադամի խտի է դա։ Սա այստոտ արգադամի խտի է դաբադեպի տղե առաջ։ Հոդա պիրուենիս գադաղթ արշեի Այս է մերու գադան մեխալուց առադամ, ամա չէ միրու միղթի դա թավիս մակացեմ սակե իպև դա, չէ ընդա բադեմիս տարզը եգրեքի։ Առադա մաշին բավուշոմիս ծենտրից արի խորոշենց աղաց գեսրիալ Ամբոլդրս, հած մախսենդեմում չուքնին, իսետ հաղացերս, հած չուք է բելսած գամուատ գեպա, մագալիթը սասմելի, դոք չուքնին է դա, հա, նիդի, դա գաղսնին է դա ալևինը. Հատո, մեր ոգա չուքի արդամա լևին է, ես խոյպթան սխոնա իրա տիկցևի։ Չեն դաբադեմիս գզի արգի չուքեպի է։ Ուպրո մնի շունելովանի ար, արի։ Ուգամ ոմր չայք։ Այի թվեն, ուսմեն դիտ որի ժմոտիս։ Սադաց մայնց մեգովրուբամ դա։ Իդե չամու գիտա։ Միցի։ Մե դավամուգամի ամբովոդրոս սասա չուքր է բարած չուքնի։ Իս է դամուգամ, որոց ծոլսած սասա չուքր է բարատի է չուքայրդը։ Միմիտոր ու ատրի առապեսը իմաստան չետար է միտ սասաչուկ հեմարատ իրաս ամբոպ։ Մեր այս պիկրովիցի խոարի գադացեմ է միսադաց ռաղացեմ չուքնի անխաղս, չէն ծրո դավներ գոտեք։ Սա դարի գետքացել, Սեն շեն արիղ էպ խորվել։ Ագետ կարացեմա այխա շերեպա դայիտղոս էրտմա կացմա մոգալակ են։ Հիղաց էր սաչուկրը։ Սվասալա։ Հողո եք սաչուկրևից իկնելովա։ Աբա եխա լիկրովա։ Ասոտի կ Չեմ զյանի պիքրի համար, իղացիս յուբիլերով ամոնցոնց։ Վիսի յուբիլազ է իխոյ բովս։ Ակ աջիս։ Հոտաշորս իցիր առի, իսան։ Հոարի ադամիանի ուղեմ չուքնի անդա, սախենցի պոյեմի ծեգրի արին, սակարտո Հավիրո դա անելով իպեր ուրաղացաս ասպեղանաս չիր։ Պուլի թու արկոնդա վերապես որ միղի դիտ, տեսեք երապերի արկոնդա։ Հոդա ամերիկամ գուաչուկա պուլի պատարաբավուս։ Ամտոս էրտոտ աղար ուղեպ ձաչուքրեպս։
ჩვენ ჩუქნით ვინმეს როგორც ქვეყანა რამე? თუ რამე ძალიან მიწისძვრა მოუხდათ ან რაღაც უნდა. ექიმებს უგზავნით და იმასაც გვიბრუნებენ. იმასაც ხელფას უხდიან ისე. ე კი არა, 10 წელი გაეროში ისე ვიყავით, რომ საწევროს ვერ ვიხდიდი. ისე საწყლები ვიყავით და საჩუქრად ვიხდი და ვარშავი ამერიკა. საჩუქრად თუ სამოწყალოდ? ეხა ვიხდით იმას საწევროს? უფ. სანამ ვიჭერთ პოლიტიკაზე საუბრობენ, მე გამოვაცხადე ჩვენი გადაცემის სტუმარს და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ნასტა ჯოგელი. ო. კარგა, თავად როგორ გიკითხავთ? მოგესალმებით. მოგესალმებით, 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 მოგესალმებით. და მე და ნანუკა თანამშრომლები ვარ ცოტა შორის. ცოტა შორის. უბრალოდ თანამშრომლები გაი, ჩემი უფროსია. და რატო დაგიბარა? მე მგონი რომ ჩვენ ყველა თანამშრომლები ვართ. ერთ დიდ ფრონტზე ვიბრძვით. კი. როგორ ახარ ნანუკა, რა ხდება შენ? კარგად, ხო როგორ ხართ? ჩვენ კარგად, აი ჩვენ ხომ ვიძახთით რომ ნანუკა რომ მოვა ჩვენთან. აჰა. რო ნახავს ჩვენ გომარებობა. ხო და რა არის ბინას არ ვითხოვთ, მაგრამ და სპეციალურად პარკი. რო საგრიმიო რო გავაკეთე. სპეციალურად ჯიბეებიანი ტანსაც. რო ნახავს ჩვენ გომარებას, რა დაუპირისპიროთ ახლა იმას, რომ ნანუკა მოდის რუსთავი ორიდან, ხო? რითი გავაოცა? ხო, რითი გავაოცა და ერთადერთი რისი პასუხი ჩვენ HD ვართ. როგორია HD? ეს ძალიან ბევრი კამერა გაქვთ და თვალე. ეს რაც ჩვენ დაინახეთ, რაც მუშაობს, არის აი ზროანა. არა. ა უკვე HD ხართ? თავიდან ერთადერთი რაც გქონდა HD. HD-ები დავიბადეთ ჩვენ. ძალიან ძალიან კარგი ამბავე, მე ზოგადად გილოცავთ. მადლობა. არ მინახე ხარ. შენსკენ რა ხდება? ეს ხوار გაბრაზებს პირველი თანამშრომელი. არა, როგორ გეკადრება და სხვა შეიძლება მე ვულოცავ დაბადების დღეს ყველაზე მაგარ პროდიუსერს. აჰა. აა ეკას ჩემს პროდიუსერს. და ამავდროულად და ამავდროულად დავითს მეუღლეს. შეთავსები. ჩემს პროდიუსინგთან. პროდიუსერობისგან თავისუფალ დროს. ვულოცა დაბადების დღეს უსაყვარლეს გოგოს და აი ჩემსკენ ეს სიახლეა. აა ყავს ახალი პროდიუსერი ეკა. ყავს კიდევ მეორე ახალი პროდიუსერი. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დავით ლაბაძის გარდა ყველა ახალია. აქ ჩვენთანაც ეგრე. ვიცხარი, რას გეგმავთ ეთერში ახალს? ო. ბევრი სიახლეები გვაქვს. მართლა? მოყევია რა. ვიცხებთ საინფორმაციო გადაცემებს. არა. ეხა ხალხი უყურებს მარტო საინფორმაციო. ნუ ვერ ვიტყოდი რეკლამის ამის რა ქვია, რეიტინგების მიხედვით ყველაზე მაღალ რეიტინგს მაინც გასართობი გადაცემებს. კარგი, აღარ გინდა საინფორმაციო. ეგ მინდოდა საინფორმაციო. როგორც ბოლო კლევებმა გააჩვენა გასართობები და გვინდა რომ გასართობი გადაცემა დაიწყოს. გადაცემა. რეიტინგის გიუნები რა. ნებისმიერ თემაზე რო შეეძლო. აი და რა ტიპის გასართობი გადაცემა? საინფორმაციო გასართობი დიდი გასართობი. საინფორმაციო გასართობი. საინფორმაციო ანალიტიკურ გასართობი გადაცემა გვინდა გავაკეთოთ. მოწეული ყავდა მოქალაქე. რომელი? მას ხوار ხზე აკეთებს თან ყოველდღიურს და აი ვეღარ მოიცავს. ყოველდღიურს არის სხვა თეში არის. მართლა? ერთ დღეს იქნება, მე როგორც ვიცი, თავად მოქალაქე გადაცემაში და ეს იქნება კვირა დღე. ამიტომ კვირას რავის არ გირჩევ. ხო, ამან იცის უკეთესად და რა სვაპირებ ნამდვილად. ამ სეზონში რამე სიახლე ხო არ გვაქვს დაგეგმილი? წესით უნდა გქონდეთ. არა, ხო. გვითხარი რა გაგვალხა? წესით უნდა. ვინ მიტოვებს სამსახურს? ხელფასებზე რა ისი? წესით მე რატომღაც მგონია, რომ თქვენ უნდა გააკეთოთ ახალი გადაცემები. რამდენიმე მაინც? რამდენიმე? რამდენი არა ზუსტად? Ну 2, 3. 2. 2. პატარა პატარა გადაცემები. აუცილებელი არ არის ისეთი დიდი. ან 3 უკვე ძალიან პატარა. არა, არა, პატარა გადაცემა გონია რომ დაიწყებთ. ახალ სერიალს ხო ვიწყებთ? ახალ სერიალს ვიწყებთ. მართლა? ვიწყებთ. არა, მართლა? მართლა შემიში. ხომ არის წყვეთ ახალ სერიალს? საიდან იცი? ხედავ, ჩემი ჩიტი ზამბავი, ნუ. ნანუკა მოდიოდა, ლელა მოიყვანა. სერიოზი წერთ. გონია რომ იწებთ. ფიქრობთ, რაღაცას ფიქრობთ. მაგრამ თქვენ რო ფიქრობთ, ამან უკვე იცის რომ იწებთ. ნანუკა მესამე სერიამდე იცის. შუა ქალაქი ამარხსა გადის. დიახ. ამარხსა უნდა გავიდეს დიდხანს. თუ
თუ შეიძლება სხვა განაც გავიდეს. როგორც შეიძლება, ყველაფერი შეიძლება. თავიდან რომ შენობაში გადმოვიდოდი, დაიარეთ ეს აპარატი. მაგრამ ჟიამოთ. აქ იწერება სხვათაშორის, აი ა გაგვიშროს სიცხლი მთელი ზაფხული. კი, მართლა. რუსთავიორს რა თქვა დაწაბულა შუა ქალაქში. აი შუა ქალაქში დაიბუგა ყველაფერი. და ბოდიში მოგიხადო. ეხლა რა მაინტერესებს? ჩვენს გვინდა რომ რაღაცები დავნერგოთ რა. ამ 4 კაცით ცეკვა არც ერთ მარიცი, სიმღერა არც ერთ მარიცი. ერთხელ გადავჯექით არ უშველა. შოუ არ გამოდის რა. შოუ აი არანაირად. ანუ თქვენ 4 ესეთი ხართ. არაშოუ. არაშოუ ხართ 4 რა. ჯანელიძე? აი კაკრა ჯანელიძე ყველაზე მეტი შოუა თავისი. კი, გაზაფხულს ვერ მოიყვანსოდა. აი რაღაცა, როგორც კონსულტანტი დაბარებული დიდი ტელევიზიიდან ოღონდ არა HD. რაღაცი ხაზი გაუსვათ რა ჩვენს წინვართ. ვიცი, სხვა შეიძლება 5 წლის წინ მაშინ ეს ნანუკა შოუს გაკეთება გადაწყვეტეთ ამას ყველა სკეპტიკურად უყურებდა და ყველა დამცინა და მე მივედი ესე. ჩვენც ყველა დაგცინის რომ ვეუბნებით შოუ მინდა რა. და რომ ვეუბნებით რომ უკვე გავაკეთეო მაინც და. მივედი ესე. და ჩვენზე რო იცინია, კი არ იცინია, დაგცინია რა. რომ დააკვირდე. არა, თქვა გაცრებით რომ მეტი ავტორიტეტს არგებობთ, ვიდრე ბევრი რეიტინგული გააცემა. შესაბამისად, მე მივედი ამ ბიჭებთან და უთხარი რომ მასწავლე. ეცამ, ეს ცოტა ნელა გამეორე, გამეორების რეჟიმი არ აქვს. აი და მინდა. და მოკლედ, მაგ რაც თქვენგან ვისწავლე, ახლა უკან ვერ დაგიბრუნებთ მოკლედ. და თავიდან 5 წლის წინ თქვენი. კი, კარინო რაც წავა. 5 წლის წინ თქვენ თან მოვედი. თქვენ მასწავლეთ ეს ყველაფერი და ხა მე რა უნდა გასწავლოთ თქვენ? ჩვენ ამ 5 წელს მომზერათ. 5 თქვენ შემარჩევინეთ კონსულტაცია თქვენთან გავიარეთ ბილბორდი როგორ უნდა ყოფილიყო? ხედი და წახედი და წახედი. ჩვენ დავრჩით. ხა დავია ხა. ჩვენ დავრჩით და უფრო და უფრო ტალახში გადავკვნათ. ხო, ეს HD ყოველთვის. თქვენ გამგებელი ყავთ აქ? აქ გამგებელი არის? ეს ვისი რა რაიონია? ის კაცი რა დადისხოლ გამგებელი ხო? დაუბნელები ხართ? დეპუტატი ყავს. ხო, რანა რაღაცნაირი მისამართი. ხმალაძე? ვახტანგ. ხო, ეხა კონსტიტუციაზეა უფრო და აი რა. დიხმელები ხართ? ეს პრობლემებია. კი. მისამართი როგორია? თანუცნაური მისამართი გვაქვს. მისამართი გვაქვს ჩაჩავას 2 4 6 8 10. აი. მისამართია თუ მომგებიანი ლატარის ბილეთის ნომერი. აი გიორგი ის ორში. თქვენ რა თემებზე საუბრობთ? გაქვთ პირადი თემები? ნებისმიერი. აი რა თემებზე საუბრობთ სტუმარს? ხანდახან უძველეს სიტყვებსაც ვიძახი. არა, თქვენ არის ამ მაგას. მე ჩასო ცუდი სიტყვა და ეხვეცონ თქვი. არა, იცი არის. რა დავიწყეთ ეს გადაცემა? ჩვენ არ ხსენობა თამამად არის. ერთი გადაცემა. გონია რა უფრო ცოტა ხალხი უყურებს ვიდრე იმედზე უყურებდა. ხო და ერთი გადაცემა არ გამოუტოვებია რო არ თქვა უძველეს სიტყვა. მაგალითად? კონკრეტულად? კონკრეტულად? მაგალითად? საჯდომი. ოღონ თუ საჯდომი თუ ტრაკი. რამე? გაიხარე რა. ეხა ის გაიმეორებს. რა, სტრა? იმას ეფხანება ენა, სულ ელოდება და მე იმ წუთში ხარ. ეს თემა შეცაუბრო. რა, ეს რა? ნახე როგორ შეუფუტე. ვერ გავიდე რა. ვერცხე. შეუფუტე ჩემი ისა. ცნობილია. მაგასაგებ ესე ცხოთში ეს ერთგვარი ხრიკია რეიტინგის აწევის. არა? ხო, მაგრამ უკვე ის ახის რა უკვე. ქუჩაში ბავშვები თებდი, ედა ნახე ტრაკი მოდი. რა არის ეს? უი და თქვი. ხოლო სწორია, მე რო ვაკვირდები, ერთი აღარ ყო. მაყურებელმა უნდა ნახოს, რომ ვითარდები. უკვე აი ხა უნდა შეაბარო. აი რატო ვერ გავითარდები? გედა, აი გედა, როგორ გაიხარდა? არა, არა, ამას ამოჭვით, ეს სატესტოა. ეს თო ჩვენ ერთგულმა ყურებს. კიდევ რა თემებზე საუბრობთ? თემებზე. მე უზდეს სიტყვა აღარ. დამაცადე ერთიძამ. მაგალითად, აი ნებისმიერზე იდეაში ჩაფიქრებული დეკორაცია იყო მაგითი, ბინის ვარიანტში. ოღონდ ეს არ არის ამოთახიანი. მარა HD-ა. HD-ი და სუპროპაგანდა. ი უფრო დიდაც აქცენტებს. რაღაც, ანუ აქ რამდენი ოთახიანი გამოდის? ეგერ გვაქვს სამზარეულო. სამზარეულო ეს გასასვლელი რაღაცა. არა, ეს არის კაბინეტი უფრო. ო, არა, არა, ეს არის პოლის მომენტი არის რაღაცა. პოლიდან გადიხარ აი. და ის გვაქვს შესასვლელი. და ის უკან გვაქვს ხედი, ვერანდა ეგერ უკან ქონია თბილისზე ხედი ფარდებით.
ხო და ეს გვაქვს რაღაც ბინა ჩვენი ვითომ. ჭე და ხატულია, მაგრამ ვაპირებს რომ ეს ახატულია. და ისე გვაქვს რა, რომ აი სახში მოველით სტუმრად და ნებისმიერ თემაზე ველაპარაკო. შენ თუ იცი რამდენი ტელევიზია საქართველოს. ხო, არის კატეგორია რომელიც უშვებს კლიპებს. არის კატეგორია რომელიც უშვებს ძველ კლიპებს. არის კატეგორია რომელიც უშვებს ძალიან ძველ პორტინოს. მართლა. ხო. და არის კატეგორია რომელიც უშვებს კიდე ეგეთი არხებიც არის, რომელიც უშვებს სხვა არხს. კი. აა, კი არის, კი ნახვარი. ბევრი არის ეგეთი არხი, ნახევარი. ნახევარი დღე ჩართული აქვს სხვა არხი, ან დირექტივი, ან მაესტრო, ან ჯიბი ეს. უნდა იყოს 4 მილიონი ნახევარი არხი. სხვადასხვა მეცო მაგა. და სახელები და გვარებია. მამა ყეფი სამი. ანუ ჯორჯოლიანზე, გადაცენ ანუ ჯორჯოლიანზე. ჩემო წერმა უყურას უნდა ნუკა ჟერჟოლიას. სხვათა არა, იმის ყურება მარტო შენ. არ დაგაცდის. აი ნახე. ნახე, მინდა რომ ვიმარიაჟო. სხვათა შორის ისრაელში ნანუკა შეუსაჩვენებენ. მართლა? კი. რა არხზე? აჩვენებენ, ოღონდ დააყოლო. აჩვენებენ ებრაელები არაბებს. ებრაელები არქონ ებრაელები. რა შორის მაია ასათიანსაც და ხა მე რა არ გამოვიდეს რომ მარტო მე მაჩვენე. რა არხებზეა ჩვენ? და ეჩნიკაც არ არის ხო? შუა ქალაქსაც აჩვენებენ. კი, აჩვენებდნენ შუა ქალაქსაც. გი ჩას დროინდელ გამიშოვსაც აჩვენ. ყველაფერს აჩვენებენ. კი კაცო, ჩვენ გამიშოვსაც აჩვენებენ. რაღაც იმაზე ვიყავ. გემზე ვიყავ, სერიოზულად გემზე. გემზე აჩვენებდნენ ჩვენ გამიშოვს. გემზე ვიყავ, ბუხბუხა ვანაში. ანუ ჯაკუზი? გარგეთყობათ რომ გიჭირთ. გემზე დადიხართ გენათელ HD ხარ? გიგავთ ბათან ჯაკუზი გაქვს? გემზე საგზური კი არა. იუნდადი თვითონ თვითონ გემი მიიყიდა. სადი ბარსელონაში გავიყიდა. გემზე სად იყო? იცი ზემოთ ისდა მიიწა. ცენტრელი მოდიოდნენ და ერთმა ამომიცნო. კიდე ერთი სფერო მაინტერესებს შენი მოღვაწეობის. ეს არის ჟიური. აუ, ეს იცი რა მაგარია მეყოფილა. მართლა? ზა. მე მგონია რომ იქ რომ მოხდე დაიტანჯები. მე მგონია რომ ხელფას გიხდიან რომ იქ. არა, სხვადასხვა საერთოდ ხელფასი არ მოხს. ლარი. კი. იმიტომ არ არის პრობლემა, მეც წამოვა. იმიტომ რომ ანუ არხის ინტერესებიდან გამომდინარე, საერთოდ არ მიმაჩნია სწორად ამ თემას საუბარ და არ მქონია ხელფასი. არ მაქვს ხელფასი. ფოტოში ჯერჯერობით არც fresh news-ში არ არის შემოსავალი ხალხს რაღაცაა. ზოგადად ჩვენზე ხო წარმოდგენები აქვთ ესეთი რაღაცა. ჟიური ყოფილა ყველაზე მაგარი შეგრძნება საერთოდ, მაგრამ ახლა მე გეტყვი. ჩემ მანამდე ხო იყო. არ არის, ძალიან განსხვავებულია. იმიტომ რომ ცეკოვნ მოსკოვი არის ძალიან სპეციფიური შესაფასებელი. ეხლა ვერ ერკვავი ცეკვაში, არ იცი როგორ უნდა შეაფასო ის რას რას აკეთებს. და არმატულის კისერში გადაღუნვაში. აუ, არა, ის ემოცია. და იქ ახლა ვერ ეტყვი რომ შენ ახლა ფეხს არასწორად გააკეთე და ამიტომ ზიხარ და შენ შეიძლება ჩერტკო. შეიძლება ჩერტკო. ან გამოკიდებული ხარ შენს ვარცხნილობაზე რომ მე რაღაცა ეფექტი მოახდინო. ან რამე გააკეთო რომ გამოიწვიოთ გაგაქთავ. გაგაქთავ. მარა ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში ნახე როგორ არის გამოვიდა ან ეს ხო არის რომ ძალიან ემოციური ბუნებრივი შეფასება. მეგობარი ან ქუჩა შეხა, ჩემი რესპონდენტი რომ მოდის და პრემიერას როაკეთებ, ან მომწონს ან არ მომწონს, ხო? როცა კარგად აფასებ და როცა ცუდად აფასებ. აა მე არა, ნუ იცი რა, ხო მე მქონია ორჯერ. ანუ ვიღაცა ძალიან მონდომებული გამოდის. აშკარად ეთყობა რომ აი ძალიან ბევრი იწვა. ნუ აკნას ვერ ღუნავს ამ არმატურას მაგას. არმატურას ღუნავს ვერ ვიგებ ბატონოდის ნიჭიერში. იმიტომ რომ ეხა ბუკვალურად არმატურის დაღუნვა არ ვამბობ, მაგრამ ეხა მაგალითად ბავშვი იყო, რომელიც სად სხურში ამ ლურსნებს ირჩევა. ანუ შეიძლება და გამო. შეიძლება ვერაფერთან მოხდა მაშინ ნიჭირა იყო. ანუ ყველაფრის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ ნიჭიერში მოხდა. მაგრამ მე მქონდა ორი ესეთ შემთხვევა, როცა ჩემზე იყო დამოკიდებული, გადავიყვანდი თუ არა, ვიყავ. ბავშვი გააგდეთ? სხურში რა ვიმე, კი. და იქნებ მე ეს იმღერას იწებდა, რომ შეიძლება. პატეფონის ხმით. ნაკეთ ნაპირებ მომოაწეს და იბმა შეურიში. თუ დამსვეს აუცი. ჯანელას უნდა რაღაცა გამოსვლა პატარა ნომერი. აუ მე შოუს აკეთებ. მე აცენი მე ფაჟი. და დავილაპარაკოთ მაგაზე. აჭედებს როგორც თუ და ჯანელა იწერება. და მე წება. ალკოჰოლი. ჩატარეცინება თქვენს უმორზე. არა, ეს სიცილია მაგის. ესი ნომერი ეგეც უნდა და გამოდის და იცი. ეს რო შევაჯამოთ ახლა ეს ამბავი. ყველაფერი რას გვირჩევ მაინც ბოლოს რო გითხრა როგორ დამწერ ტელევიზიას. ეს რამოდენიმე სიტყვით. თქვენ ზოგადად ძალიან სოლიდური ტიპები ხართ, ყველანი? მადლობა, ნუკა.
როგორი ინტერნეტი ძალიან ხარისხიანები ხართ მართლა ეს ახლა ყველა მიცის ძალიან სხვანა სხვა ლეველი ხართ და აი როგორც წესი ამ სტანდარტებს არ არღვევთ მაგრამ რადგან რჩევა რჩევა მე ვიცი გულწრფელი რა მე მაინც ფიქრობ რომ რეიტინგისთვის გათვლილი აუცილებელი არის ცოტა სიყვითლი შეპარება ეს შეიძლება საკუთარ გადაცემებში არ შეურიოთ თქვენ იმიტომ რომ თქვენ ხართ ანუ მარ კონტრაქტი თერაკო აი ამ დაჩეს ტრაკი დათო შენი ტრაკი თერაკო შეიძლება რომ აქ დარჩეს ტრაკი, მაგრამ აი იქ ნახეთ რამ ხელაფარტი გაქვთ. გააკეთოთ რაღაცა სტუდია პატარა. აი აქაც გაქვთ ფარტი ვატყობ. აი იქაც გაქვთ ფარტი, გააკეთეთ. მაგ პასად შემოვიღოთ გაზი. და გააკეთოთ სამი ისეთი გოგოები შეერჩეთან არა ესეთი ტიპები, ცოტა ყვითლურ ამბავ გადაცემები რომ გააკეთოთ პატარები. მე ვფიქრობ რომ ატარები და ყვითლები. იმიტომ რომ არის გადაცემები, რომლებიც შეიძლება რომლებიც გადის სხვადასხვა ერთ არხზე, შეიძლება არ ხმთლიანად არ წარდეს ისეთ მაჩუმ რეიტინგს მაღლას, მაგრამ ის გადაცემს საოცარ პოპულარობით სარგებლობს. ის კონკრეტული გადაცემა და მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და იგი შენ კიდე რო იძახდე HD-ს 4K გავხდეთ. სულ სხვა რამე არის ახლა. მე რა თქმა უნდა ხა თქვენ ამაში შინაგანა და არ მეთანხმებით, მაგრამ მე თქვენ ძალიან კარგად გიცნობ და განსაკუთრებით დავით გოგი ჩაიშვილი ამას არ დაეთანხმება, იმიტომ რომ ეს არც იმის სტანდარტია და არც იმისი, მაგრამ ეს არის ქართული სტანდარტი და თქვენ მაინც საქართველოს მოუწყო. დიდი მადლობა. და დიდი მადლობა თქვენ. მე ცენტრ სტუმრად იყო რანუკა ჯორჯელი. და დიდი მადლობა.